ამ დრომდე უკვე მეოთხე დღეა ეძებენ 23 წლის თამარ ბაჩალიაშვილს. სამძებრო სამუშაოები ამ ეტაპზე ერთდროულად თეთრიწყაროს ორ სოფელში მიმდინარეობს. ბოლოს გოგო სწორედ აქ ნახეს. დაკარგული ბაჩალიაშვილის ხაისში კამერებმა დააფიქსირა. Არც ადგილობრივებს და არც ოჯახს აქვს ინფორმაცია, რა შეიძლება აკავშირებდეს გაუჩინარებულ გოგოს თეთრიწყაროსთან. Муниципалитетში მას არც ნაცნობები და არც ნათესავები ყავს. გოგოს კვალი შაბათიდან ქრება, როცა თბილისში სახლიდან საკუთარი ავტომობილით გავიდა და აღარ დაბრუნდა. Ოჯახის წევრების თქმით, გოგო გარეთ იშვიათად გადიოდა და ეჭვობენ, რომ ის თეთრიწყაროს მიმართულებით მოტყუებით წაიყვანეს. 23 წლის თამარ ბაჩალიაშვილი ბოლოს სოფელ ხაისშის ამ კამერებმა დააფიქსირეს. ახალგაზრდა გოგო 4 დღის წინ ფონიჭალაში საცხოვრებელი სახლიდან საკუთარი ავტომობილით გავიდა და უკან აღარ დაბრუნებულა. ხაისშის შემდეგ თამარ ბაჩალიაშვილის კვალი თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ გოლთეთში მიდის. აქ იქ ადგილობრივებმა შენიშნეს. ფორმულასთან საუბრისას მოსახლეობა ამბობს, რომ გოგონა გზას ეძებდა და მანქანაში მარტო იმყოფებოდა. ადგილობრივები ვარაუდობენ, რომ გოგონამ სოფელი გოლთეთი დატოვა და გვერდით მდებარე სოფელ ფარცხისში შიდა გზა ებით გადავიდა, თუმცა ფარცხისის მოსახლეობას ჰიუნდაით მოძრავი გოგო არ დაუნახავს. ალბათ გზა ეგონა, ამაზე გზა რო აღარ იყო, იქ რო გზა წყდებოდა, წავიდა რა. ერთადერთი ან ასე უნდა გასულიყო ან ეს. ეგორი გზა, всё. ხო, მაგრამ ქვევით იამში. იქ შეუნჩნა. ვიღაცა მოდაინახეს, დღეს კიდევ უცხო ნახია სტადიონთან. ა და იმ სტადიონთან დაინახეს ბოლოს? ხო, ალბათ. მასე გადაგიჭი. ფილოვა ხონეო მანქანით პოლიცია სულ ესე იგი რა ვიცი რა მაგრამ მოშოვებენ რა სადაც არ არის რას ხო ხო არ გაგიგეთ აი მეზობლებისგან ან ვინმესგან რომ ან დაინახოს ვინმე აი მაგალითად გვერდზე სოფელში დაინახოს და აქაც ხო არ გაგიგეთ იქ კონტექსტში რომ დაინახეს ვიცი მაგრამ ახლა არავის არ დაუნახავს აქ რამიზნით იმყოფებოდა 23 წლის გოგო თეთრიწყაროს რაიონში არიციან ოჯახის წევრებმა. დაკარგულის დედა ჩვენთან საუბრისას შაბათი დღის იმ მონაკვეთს იხსენებს, როდესაც შვილი ბოლოს ნახა. თეონა თამაზაშვილი შანტაჟის ვერსიაზე საუბრობს. ოჯახის საგამოძიებო სამსახურს მომხდარი სწრაფად გამოძიება სთხოვს. ილას ბძინორე დავტოვე მე ლოგინში. წავედი ტრენინგზე ვაკეში. რაღაც გული აფორექებული მქონდა იქიდან 200 წუთზე გამოვედი და ეგრევე ავკრიფე თამონას ნომერი. და გათიშული ქონდა ტელეფონი უკვე. ან ვიმე ხوار დააშანტაჟა და იმიტო გაიმასახნა იქეთ. რა ვიცი, რამე ინფორმაციას ფლობდა ისეც, არ ვიცი, ასე არა ვარ. არაფერი мотиваციას ვერ ხედავ იქეთ მაგის წასვლის. სოფლიოში პოულობენ ადამიანებს და ეს პატარა რეალში რა გახდა ამ ბავშვის მოძებნა თან მანქანით მარტო მანქანის გარეში რო ყოფილიყო კიდევ ვიფიქრებდი რომ ა მოკლეს გადააგდეს ადმე და ვერ პოულობთ და მანქანა ხო უნდა ეპოვათ აქამდე არა კონფლიქტი როგორც ვთქვი არ ქონდა სახლში იყო ძირითადად და ორი სამსახური ქონდა თან სწავლობდა და უბრალოდ შეიძლება გადაღლილი იყო და სტრესში იყო და თამარ ბაჩალიაშვილის გაუჩინარების დეტალებზე საუბარი უჭირთ მის მეგობრებსაც. ყვებიან, რომ არიციან როგორ და რატომ აღმოჩნდა ბაჩალიაშვილი თეთრიწყაროს რაიონში. 23 წლის გოგოს ახლო მეგობარი რამდენიმე ვერსიაზე საუბრობს, თუმცა ვარაუდობს, რომ ის მოტყუებით გაიტაცეს. არანაირი გამი ყალიო აქტივებს გავხსნამ ეს ვიდეოს და არ ფიქსირდება, ანუ არ ვეშონ. მეორე აზრი შეიძლება ჩამოგიწა იფიქრო ბევრ ამაზე და იმასაც ვფიქრო რატო ვიცი ხანდითა მაგ რატო წავიდა ალბათ ვიღაცამ გაიყვანა თალი ვიღაცამ წერა დაიბარა იქ და მივიდა ალბათ ეგ არ სამართალდამცველები სამძებრო სამუშაოებს 18 ივლისიდან აწარმოებენ. საგამოძიებო საქმიანობები მიმდინარეობს თეთრიწყაროს სოფლების მიმდებარე ტერიტორიაზე, საიდანაც გოგონას კვალი ქრება. ადგილზე მობილიზებული არიან სამაშველო სამსახურის წარმომადგენლებიც. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 153 მუხლით მიმდინარეობს, რაც თავისუფლების უკანონო აღკვეთას გულისხმობს.